რაღაც ან რისთვის გამოიყენება მონაცემთა ბაზები, იცით? მართლა მონაცემების შესახებ გამოიყენება, მეტი დანიშნულება არ აქვს სამწუხაროდ, მაგრამ ეს უნდა მნიშვნელოვანი დანიშნულებაა, რომ ყველა პროექტში, სადაც საჭიროა მონაცემების შენახვა და აბსოლუტურად ყველგან არის საჭირო მონაცემების შენახვა, მონაცემში გულისხმობ როგორც პაროლს, ელფოსტას, ასევე შენი ანგარიშის მონაცემის მაგალითად რამდენი თანხა გაქვს ზედ. ასევე მონაცემში შეგვიძლია გავიტანოთ ტრანზაქციების ინფორმაცია, მაგალითად, როდის რა ტრანზაქცია განახორციელდა შენი ბარათით, ის რომ სადღაც უნდა დავიმახსოვროთ. როლში ხო არ ამოვიწერთ და ამიტომ ამ შეგვიძლია როლშთან მოვიწეროთ, მაგრამ უფრო ოპტიმალური და მოსახერხებელი იქნება, რომ ეს ინფორმაცია შევინახოთ ციფრულად, ხო? და ციფრულად ესე ტუპად ფაილში რო ჩავყაროთ ან Excel-ში რო არ ვინახოთ ყველაფერი, მაგითო მოიფიქრეს დაალაგებულად ინფორმაციის შესანახი საშუალო, რომელსაც ქვია მონაცემთა ბაზა. მონაცემთა ბაზები არის სხვადასხვა ტიპის, ამაზე შემდეგ ვისაუბრებ და ამ მონაცემთა ბაზებისთვის, აი რომ ამბობენ ხოლმე, ანუ ამ მონაცემთა ბაზის სადმე ამბობენ ხოლმე, გულისხმობენ ხოლმე, ყველგან გვხვდება ტერმინი SQL. ამერიკელები ხანდახან SQL-საც ეძახიან და ეს SQL ტერმინი იშიფრება ესე. Structured Query Language. ანუ სტრუქტურული query არის მოთხოვნის ენა. ხო. და ეს არის ენა, სპეციალური ენა არის, რომის, უბრალოდ ეს ენა არ არის, ეს ტიპი არის მონაცემთა ბაზის. ენა არის Transact SQL-ს ეძახიან, TSQL იწერება. ის არის სპეციალური ენა, რომელიც მუშაობს, რომელთაც შეგვიძლია მონაცემები გავცვალოთ, ან მონაცემები ჩავწეროთ, ან მონაცემები, რომელთაც შეგვიძლია ვიმუშაოთ რელაციულ მონაცემთა ბაზებთან. და მონაცემთა ბაზებთან მუშაობაში ყოველთვის იგულისხმება ინფორმაციის ჩაწერა, ან ინფორმაციის წამოღება, ან ინფორმაციის დააპდეიტება, ან ინფორმაციის წარსულში. მეტი ინფორმაციას რა უნდა ვქნათ, ხო? მონაცემთა ბაზები არის ორნაირი ტიპის, არის რელაციული და არარელაციული. ჩვენ რასთანაც ვიმუშავებთ, არის რელაციული მონაცემთა ბაზები და უმეტეს შემთხვევაში თითქმის 80-90%-ში ვებ გვერდები ხმარობენ რელაციულ მონაცემთა ბაზებს. რელაციული მონაცემთა ბაზა არის ბაზა ცხრილის სახით. მოკლედ, Excel-თან ვისაც ოდესმე ვიმუშავიათ, აი იგივე პრინციპით, ანუ Excel-ში მოგინდეს ინფორმაციის დახარისხება. სიტყვაზე, რომელ ქალაქში რამდენი შენობა უნდა აშენდეს, ბიბლიოთეკა თუ რასთანაც გაქვს ურთიერთობა, ხო ჩაგიწერია ოდესმე Excel-ში. იგივენაირად შეგვიძლია იგივე პრინციპით ჩაწერო ინფორმაციები მონაცემთა ბაზაში. აქვს ზუსტად იგივე სტრუქტურა, ანუ არის row-ები, ანუ row-ების რიგორითობა, სტრიქონები და არის სვეტები, კოლონები. სვეტებს არქმევ სახელს ამ სვეტში რა ინფორმაციაც უნდა ჩაიწეროს და row არის ჩანაწერების რაოდენობა, თუ აქვს 9 row, ეს არის 9 ჩანაწერი აქვს, ხო? სიტყვაზე თუ ითვლი მოსწავლეებს ან სტუდენტებს, რამდენი row-ც იქნება, იმდენი სტუდენტი ყავს ესე იგი. და არა რელაციული მონაცემთა ბაზა არის მონაცემთა ბაზა, სადაც განსაზღვრული არ გვაქვს და ესე ინფორმაცია დაალაგებული არ გვაქვს ცხრილური სახით. ანუ სადაც უბრალოდ გვაქვს, ანუ ამაში აღგული ხო. თქვათ მაქვს სტუდენტის სახელი, გვარი და ტელეფონის ნომერი. და ზოგი სტუდენტის გვაქვს, უბრალოდ თუ გვაქვს რელაციული მონაცემთა ბაზა, ცხრილური მონაცემთა ბაზა. და თუ არის სტუდენტის სახელი, გვარი და ტელეფონის ნომერი, იქ ზუსტად ვიცით თუ არის ფიქსირებული მონაცემები სტუდენტის შესახებ და ფიქსირებული რაოდენობის მონაცემები და თუ მოგვინდება დავამახსოვროთ ამ სტუდენტის შესახებ ფეხის ზომა ვერ დავამახსოვროთ. იმიტომ რომ მარტო ის სამი მონაცემი შეგვიძლია დავამახსოვროთ, ხო? მაშინ უნდა დავამატოთ ცალკე სვეტი ამისთვის. და მოკლედ ესეთია ეს რელაციული მონაცემთა ბაზა. არარელაციული მონაცემთა ბაზასაც შეეხება, წარმოვიდგინეთ რომ ესე ობიექტების სასტო კლასები გავიარეთ? ხოლმე გავიარეთ. ხო. და რაც შეეხება ამ არარელაციულ მონაცემთა ბაზას, შეგვიძლია რომ წარმოვიდგინოთ ესე ობიექტების სახით რო ჩავყაროთ ინფორმაცია ბაზაში. ოღონდ ის ბაზა არ არის ცხრილური. წარმოვიდგინეთ რომ ერთი დიდი ფაილი იყოს და შიგ ეყაროს ობიექტები. მაგალითად, ერთი ობიექტის, ანუ თქვათ, ობიექტი ნიშნავს სტუდენტები. როცა ვაკეთებ სტუდენტების მონაცემთა ცხრილს, ხო? მაგალითად, სტუდენტის შესახებ თუ ვიცით სახელი, გვარი, ტელეფონის ნომერი, ჯგუფის ნომერი, მამის სახელი, შეგვიძლია ჩავწეროთ ეს, რომ სახელი ეს, გვარი ეს, აი როგორ სახელი.
მე შეგვიძლია მეორე ობიექტი ჩავარდოთ. ვის შესახებად ვიცით მარტო სახელი და გვარი. მე შეგვიძლია მესამე ობიექტი ჩავარდოთ. ვის შესახებად სახელი გვარი არ ვიცით, მაგრამ ვიცით ასაკი და ვიცით რაღაც წონა. ანუ არაერთგვაროვანი მონაცემები გვაქვს რა. ანუ ყველა მონაცემი, უბრალოდ ყველა ჩანაწერი არ გვაქვს ერთგვაროვანი. ანუ ზოგი ჩანაწერი შეიძლება რაღაცები ვიცით, ზოგი ჩანაწერი შეიძლება რაღაცები ვიცით. ხო? ხო. ეს პროცესი არ შეიძლება რა თქვა თუ ერთი სტუდენტის შესახებ რაღაც 5 მონაცემი მაქვს, მეორე შესახებ 1 მონაცემი, 5 რესპექტი გავაკეთო და 1 მონაცემიანზეც არის გავტოვო. თუ მაგას უფლებას აი ამაზე ვიტყვით მერე უეჭვად. სად? ანუ სადაზღვევოში გვაქვს რაღაც შიდა პროგრამა და რაღაცის შესწავლებას რო გთხოვ პროგრამის მერესაც ვაკეთებ, ანუ თავიდან მეგონა რომ რაღაც ენაზე მუშაობ და მე მითხრა რომ ეს SQL-ია, ეს ჩროულებულია და ანუ საერთოდ ეგრე მონაცემები იქნებოდნენ სწორად და ყველა ანუ ყველაზე ერთნაირად რაღაცა შარიერია. ხო, რა თქმა უნდა. კი, ეგრე შეიძლება თავისუფლად მოხდეს და მე ის ლაინს ის იქნება, ხო? ეგ პრობლემა როგორ შეიძლება გადაჭრა და იქ როგორ აქვს სავარაუდოდ დაწყობილი ეგ ბაზა. მაგასაც გავუვით. აი ხარ ამით თქვა ხო არ გქონდა, თუ პროსტა ეგ ინდოდა რომ გეთქვა. კაი. თვითონ პროგრამა რის საშუალება, ანუ ესე იგი ეხლა რა ხდება? მონაცემთა, აი ხა თქვა რომ დააყენებთ MS SQL-ს, მაგ შემთხვევაში თქვენ აყენებთ როგორც მონაცემთა ბაზას, ასევე ამ DBMS. DBMS-ი არის database management system, ანუ პროგრამა, რომლითაც მართავთ მონაცემთა ბაზას თქვენ კომპიუტერში არსებობს. ან სადმე სერვერზე არსებობს, არა აუცილებლად თქვენ კომპიუტერში უეჭვა. სერვერი იცით რაც არის. ამნაირი კომპიუტერია, რომ ესეთი მოყვანილობა არ აქვს, ფიზიკურად სხვანაირია. მეგონი სადღაც გაჩვენეთ, ესე სასერვეროები ხალხს, ყველა ვიდეოებში ან იმაში ყველას გინახავ. ესე ხო, დარწმუნებული ვარ ლუკას ნახი არ ექნება. ესე შელაგებული რო არის ეს, ნუ რაღაცა სოთა. switch-ი. ანუ რა ქვია? რეკში არის. რეკში არის ისე, რები? სერვერები. ხო, ესეთი ხელი ტიპები. ანუ კარჩე. აი დიდი სვიჩები როგორიცაა და ეგეთია უბრალოდ პროგრამები. და არის ფაქტობრივად კომპიუტერები, ჩოულობები, რომელსაც აქვს მყარი დისკი და ძლიერი კომპიუტერია, ჩოულობები და რომელიც უჩართულია და არის სულ ინტერნეტთან მიერთებული თუ გვინდა რომ ეს იყოს გლობალური სერვერი. ხო, მაგალითად Windows Server 2012 და ასე შემდეგ. როგორ? კამერები და რაღაცები ხო მაგაზია. არა, ეგ მე ეს კომპასტია. მაგრამ ეგეს დაახლოებით ეგეთია და იქ იქნება სადაც სერვერი და სვიჩი. ეს კომპიუტერი, უბრალოდ მარტო საქმეა. ეგ არის სერვერი. ანუ, ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია რომ ეს მონაცემთა ბაზა დავაყენოთ ჩვენ კომპიუტერზე, არის ესე იგი პროცესი SQL Express query თუ SQL რაღაცა ქვია, რომელიც არის სულ გაშვებული task manager-ში, თუ შენ ხელით არ გატიშე. ან არ უთხარი რომ ჩახვის დროს ავტომატურად არ ჩაერთოს. და ანუ ეს წარმოიდგინეთ არის ტიპი, რომელიც პროგრამა, რომელიც გამოყოფს მეხსიერები და რაღაც ნაწილს და ის ნაწილი თუ ეს SQL-ი არის ჩართული, არის ყოველთვის ღია. ანუ შეგიძლია რომ შენ იმ მეხსიერების რაღაც ნაწილში გავაკეთო სიტყვაზე ცხრილი, ან ბაზა, ცალკე მონაცემთა ბაზა და იმ ცალკე მონაცემთა ანუ მონაცემთა ბაზაში მე შემდეგ გავაკეთო მონაცემთა ცხრილი და იმ მონაცემთა ცხრილში ჩაწერო რაღაც ინფორმაცია. ხო? ეს რაც შეეხება ლოკალურ მონაცემთა ბაზას. ანუ ლოკალურია მონაცემთა ბაზა, რომელიც არის შენ კომპიუტერზე გაშვებული და გარედან ვერავინ ვერ შემოუერთდება და ვერ დაუკავშირდება ამ მონაცემთა ბაზას. ის რაც არის სერვერებზე, მაგალითად რაც ხა ლუკა მახსენეთ რაღაც სიტყვაზე, შეგვიძლია ავიღოთ ვიქირავთ სერვერი გერმანიაში ან ამერიკაში ან საქართველოში თუნდაც და იმ სერვერზე ჩავწეროთ ჩვენ ეს SQL. ხო? ან მოყვებოდეს ჩაწერილი, საერთოდ მოყვება ხოლმე ჩაწერილი SQL. ნუ გაჩნია ეს კიდევ, მაგრამ თუ კიდევ მაგისტრის მოყვება ხოლმე. თუ არ მოყვება და შეიძლება შენ თუნდა და თუ მე იმაზე დავაყენე მონაცემთა ბაზა, ხო? და მე ისე დავაკონფიგურირე ეს მონაცემთა ბაზა, რომ გარედან შემეძლოს მიერთება, ანუ მაგალითად ჯეოლოგიის მონაცემთა ბაზა არის გერმანულ სერვერზე და მე შემიძლია აქედან ეხლა ჩემი კომპიუტერიდან აი პროგრამის საშუალებით მიუერთდე იქ არსებულ მონაცემთა ბაზას. ხო? და თუ მე რაღაცა ჩაწერას ან რაღაცა ცვლილებას განახორციელებ ამ მონაცემთა ბაზაში, აისახება იმ კომპიუტერზე. ხო და არა აქ, იმიტომ რომ აქ ის მონაცემთა ბაზა არა, იქ არის. ანუ ეს წარმოიდგინე რაღაცა ფაილი რო იდოს იქ და იმ ფაილში არედაქტირებდეთ რაღაცებს. ეს არის როცა მონაცემთა ბაზა გაქვს სერვერზე.
კიდევ არსებობს სხვანაირი მონაცემთა ბაზები, რომელიც სხვა პროგრამულ ენებთან სამუშაოდ გამოიყენება. ერთ-ერთი ესეთი არის MySQL-ი. ანუ პრინციპი აქ არის ზუსტად იგივე. ანუ აქაც გაქვს მონაცემთა ბაზა, მონაცემთა ბაზაში შედის მონაცემთა ცხრილი და მონაცემთა ცხრილი შედგება სვეტებისგან და რიგებისგან. ანუ იგივე პრინციპია. ანუ იგივე ნარატივი. უბრალოდ სხვანაირი სტილისა. ანუ მაგალითად MS SQL-ი ანუ იმ პროგრამით, რომელსაც ჩვენ დავაყენებთ, იმ პროგრამით ამ მონაცემთა ბაზასთან ვერ ვიმუშაობთ. როგორც ვიცი, ამასთან სამუშაოდ ვებიდან შედიხარ, ხო? პროგრამა აქვს? ჰა? რაღაცა რო დააყენებ ამ MySQL-ს თუ Apache თუ ანუ არ ვიცი. ნავიკატია ეს პროგრამა. ნავიკატით ამასთანაც იმუშავებ. Apache ხო. ხო, მოკლედ PHP-ს დაკონფიგურება როცა მოგიწევს, მაშინ ხო, მაშინ მოკლედ PHP ენასთან სამუშაოდ გამოიყენება ეს MySQL-ი. PHP-თან ვიმუშავებ Microsoft SQL Server-ით. და Oracle გამოიყენება კიდე როგორც მე მახსოვს Java-სთან სამუშაოდ. და ასე შემდეგ. ანუ არ კიდე Sybase არის IBM DB-ვა, ანუ სხვადასხვა პროგრამებია მონაცემთა და სხვადასხვა სტილის მონაცემთა ბაზები. მაგრამ ამათი ეს ყველა არის აბსოლუტურად რაღაცა ჩამოთვლილი რელაციული მონაცემთა ბაზები. ანუ სტრუქტურა იგივე აქვს, მუშაობის პრინციპი იგივე, უბრალოდ ზოგი სხვა პროგრამაში იხსნება და რაღაც სხვა პროგრამა უნდა დააყენო. ანუ ეს არის Java-ს მონაცემთა ბაზა, ეს Microsoft SQL Server-ი არის Microsoft-ის მონაცემთა ბაზა, ეს სავარაუდოდ IBM-ის მონაცემთა ბაზა იქნება და ასე შემდეგ. ხო? და სხვადასხვა პროგრამა სჭირდება და ყველა სხვადასხვა აი მაგალითად არ პირდაპირ ესე თუ რამე ფრეიმვორკი არ გამოიყენეთ და ზუსტად არ ვიცი ის ფრეიმვორკი მუშაობს თუ არა კარგად, არ შეგვიძლია რომ ASP-ს რასაც ჩვენ ვსწავლობ, მივაბად MySQL-ის მონაცემთა ბაზა. ASP-ს უეჭველი უნდა MS SQL-ის მონაცემთა ბაზა, Microsoft-ის მონაცემთა ბაზა. ეს რაც შეეხება ცხრილებს. უკვე, ანუ ესე იგი ვახსენებ, მაქვს მონაცემთა ბაზა, უბრალოდ მაქვს ისა SQL-ი გაშვებული ამ კომპიუტერზე, ხო? სიტყვაზე ლოკალური მონაცემთა ბაზას ვუძებ. მონაცემთა ბაზაში მე შემიძლია შევქმნა მონაცემთა ბაზა, ანუ ჩემი სახელი დავარქვა და ცალკე გამოიყოს ამისთვის მეხსიერება. სიტყვაზე დავარქვა ჯეოლოგიის მონაცემთა ბაზა. მონაცემთა ბაზაში მე შემიძლია შევქმნა ცხრილი და იმას ცალკე სახელი დავარქვა, მაგალითად სტუდენტების ცხრილი. და თვითონ ცხრილი უნდა შედგებოდეს შემდეგი რაღაცებისგან, რაც მე წერა მახსენე. მაქვს სვეტები და ნუ რიგებს მე არ ვუმღები რომ ამდენი რიგი მქონდეს არა, რამეს ზუსტად. ხო, მასე გამოიყურება. ე რიგები განსაზღვრა ხო არა საჭირო მან ხო თავის თამატებს რამდენსაც შეიტანა. კი. მაგრამ შეიძლება განსაზღვრა არა, თავის თამატებს. ოკეი. მართლაც არა. არა, ეხლა ეს 2 წლის წინანდელი. ანუ უბრალოდ თლა, ხო, ნუ, აიგე, სამ. შავა არ ვიცი 30-ს თუ 2 წლის წინ იყო და ეხლა ვიცი. კაი. და ხო, ანუ და მაქვს სვეტები, რაც უკვე ვახსენე, ხო? ეხლა ამ სვეტებიდან ლოგიკური სახელმწიფოა და მარტივად მიხვდებით რა ინფორმაციას ვიმახსოვრებ სიტყვაზე სტუდენტის შესახებ. ხო? ვიმახსოვრებ სახელს, ვიმახსოვრებ გვარს, ასაკს და წონას. წონა არ მახსოვს მართლა ეს იყო თუ არა, მაშინ. არა, სავარაუდოდ ეგ. და ID მაქვს კიდე და ID-ზე მე ვიტყვი რა და როგორ. ნუ მალე ძა. ესე იგი ინფორმაციას რასაც შეიძლება ჩავწერ სვეტის გაკეთების დროს ამ სვეტს უნდა გამოსაზღვრო ინფორმაციის ტიპი, რასაც მე ამ სვეტში დავიმახსოვრე. ანუ რას გულისხმობ? ეს რო გადამოვიტანო პირდაპირად C#-ში არის ცვლადის ტიპები. ანუ ინფორმაცია მაქვს რამდენიმე ტიპის. მაქვს ტექსტუალური, მაქვს რიცხობრივი, მაქვს შეიძლება დრო მინდოდეს რომ დავიმახსოვრო, ან შეიძლება მინდოდეს დავიმახსოვრო დიდი ტექსტი, ან შეიძლება მინდოდეს დავიმახსოვრო ჩვეულებრივი ტექსტი რო ვახსენე, კიდევ შემიძლია მინდოდეს და შეიძლება მინდოდეს რომ დავიმახსოვრო თარიღი, ან საათი და ასე შემდეგ. ყველა ამ ინფორმაციას აქვს თავისი ტიპი. მაგალითად, int ტიპის, ანუ ეს ამას გეუბნებით MS SQL-ში, ანუ Microsoft-ის სერვერში. მაგალითად, შეიძლება კი არა და მასია MySQL-ში აქედან რაღაც ტიპს შეესაბამებოდეს სხვა ტიპი იქით.
ანუ შეიძლება date time-ი არ იყოს, არ ვიცი, არის თუ არა, მაგრამ შეიძლება არ იყოს. აქ გვაქვს date time. ასევე იქ შეიძლება inward-chari არ იყოს ტექსტისთვის, რაღაცა სხვა იყოს. არ ვიცი რა არის, მაგრამ შეიძლება რომ სხვა ტიპი იყოს. აი ამით განსხვავდება ძირითადად სხვადასხვა ტიპის მონაცემთა ბაზა. ხო? ესე იგი, ჩვენ შემთხვევაში რიცხვების დასამახსოვრებლად გვჭირდება ტიპი int. ანუ სვეტს რო შევქმნი, იქ ვეუბნები, რომ ეს ამ სვეტში დაიმონსტრებ int ტიპის ინფორმაციას. varchar-ი, კი არა, n-varchar-ი გვჭირდება ტექსტის დასამახსოვრებლად. ხო? და აი n-varchar-ს ორი ცალი ფრჩხილი აქვს და ამ ორი ცალი ფრჩხილში უწერ ამ სვეტში ჩასაწერი ინფორმაციის მაქსიმალურ სიმბოლოების რაოდენობას. ანუ n-varchar 50 ნიშნავს, რომ შენ უზღუდავ, რომ აი ამ სვეტში 50 სიმბოლოზე მეც ვერ ჩაწერს. მომხმარებელ. ამიტომ შენ თავიდან უნდა გათვალო, აი ხა გვარის სვეტს რო აკეთებ, გვარისთვის, ხო? ეხლა 50-ი კაი რა გვარი უნდა ქონდეს, არ ვიცი, აი 100 რო ჩავწერო, 100 სიმბოლოზე მეტი, ვინმე ეს გვარი შეიძლება იყოს. აი ვიღაცა არაბის, აი იმისიც არ იქნება დაჟე 100-ზე მეტი, ალბათ. ეს არის ტიპები უკვე. ანუ varchar-ი გვაქვს და იმასაც გადასცემ სიმბოლოების რაოდენობას და varchar-ში შეგვიძლია გამოსავოთ string-ი n სიმბოლოების რაოდენობით. გვაქვს n-varchar-ი. აი ეს ზუსტად იგივეა, უბრალოდ იმით განსხვავდება, რომ varchar-ში არ არის ქართული ასოები და n-varchar-ში კიდე არის. ანუ ეს Unicode-ს მოიცავს და ის კიდე არის. ამიტომ ჩვენ შემთხვევაში ვიხმარებთ ხოლმე n-varchar-ს. კიდევ გვაქვს int-ი, ეს რო თქვი. კიდევ გვაქვს bit-ი, true ან false-ი. აქ შეგვიძლია დავმახსოვროთ 1 ან 0, ხოლოდ და მეტი არაფერი. ეს რომელიც შეიძლება ბულის დაიგეს ზუსტად. კიდევ გვაქვს time-ი, რომელიც არის მხოლოდ საათები, წუთები და წამები. გვაქვს date-ი, რომელიც არის წელი, თვე და რიცხვი და გვაქვს უფრო მაგარი რაღაც date time-ი, რომელიც ვაფშე ყველაფერი არის. ანუ წელიც არის, თვეც, რიცხვით, საათი, წუთები, წამები და მილიწამებიც. ძირითადად იყენებენ ხოლმე date time-ს, რომ გქონდეს აბსოლუტურად ზუსტი დრო. რაღაცა, მაგალითად რაღაცა ოპერაციას რო შეასრულებს ვიღაც. და თუ გინდა რომ ეს ოპერაცია შენთან მონაცემთა ბაზაში ასახო. იქ ხო დროც უნდა დააფიქსირო ამ ოპერაციას. ნუ რა თქმა უნდა თუ გჭირდება. შეიძლება აქ გჭირდება. ზუსტად კი. მე შეგიძლია გადავაკონვერტირო, როგორც გინდა ისე გამოიტანო. ეხლა რა შეიძლება სახელების დაყენებას. ესე იგი, ცხრილებს უნდა დავარქვათ ლოგიკური სახელები და თან მხოლობით რიცხვში. ნუ სასურველია ეს. სავალდებულო არა. და თან პატარა ასოები თუ დავარქვათ, კაი იქნება. და მაგალითად ესე, user phone და თუ გვინდა რომ რაღაცა ორი ცხრილის, გამაერთიანებელი ცხრილის სახელი გვინდა რომ დავარქვათ, ხო? ორი სიტყვით. მაშინ შუაში ქვედა ტირე შეგვიძლია ვქნათ. Camel case-ი დიდიოსო? სტანდარტი ეგეთი არ არის, ძირითადად ესე წერენ, ტირითი, მაგრამ როგორც გინდა შეგვიძლია ისე, შეგვიძლია უაფშე caps lock-ით დავარქვა. არა. და სვეტების სახელები უნდა იყოს უნიკალური. ეს უკვე წესი არის ესეთი, იმიტომ რომ თუ ერთ სვეტში name-ს იმახსოვრა და მეორე სვეტსა name დაარქვი, error-ს ამოქმედებს. და სკოუპებიო, მაგრამ ამაზე მე ვიტყვი. ეხლა რაც შეეხება მონაცემთა ბაზებს, ისა მონაცემთა ცხრილში არსებულ სვეტებს. ამაზე მოდი ვისაუბროთ შეშმონების მერე. კაი, რო გავაგზავნოთ. მე რასაც ეთქვი იმას გავუშვებს. ეხლა აი გამწვანებული სადაცაა მაგას უშვებს. აზრზე არა, ალბათ უშვებს. მე? არა, უშვებ როგორ, არა, უყურებ როგორ. არა, არ უყურებ. ანუ გადავახოვე რომ ყველაფერი რიგზეა და. ესე იგი, ეხლა რო გავაგზავნოთ, ანუ გადავედი primary key-ზე და auto increment-ზე. ამისთვის საჭიროა შევქმნათ საერთოდ მონაცემთა ბაზა. ამიტომ ეხლა ავდგები, გავხსნი იმ Microsoft SQL Studios, Microsoft SQL Server Management Studios, რომელიც საინსტალაციოსაც თქვენ გამოგიგზავნით. ინსტალაცია არ არის რთული, მაგრამ არც როგორც წინაზე გითხარით, არც პროსტა next-ით არ გადიხარ ბოლოში, იქ რაღაცებს კიდე უნდა დააწვე, ამიტომ ყველა იმას გაეცანით, სანამ next დააწვევით და ეს მოგთხოვთ ის გააკეთეთ. მოკლედ მარტივია მაინც. და თუ რამეა ნახეთ ტუტორიალი. თუ მაინც ვერ იზავთ, მაშინ ისა სურათი გადავუღეთ ეკრანს ან დამისკრინეთ, მე მაჩვენეთ და გეტყვით რას უნდა დააკლიკოთ. სავარაუდოდ მაგამდე არ მივა საქმე, მაგრამ თუ მივიდა დაგეხმარებათ. ესე იგი, გავხსენი ეს პროგრამა და პირველი რაც ამოვაგდო არის
connect to server. ანუ ეს მე მიყენია 2014 წლის ვერსია. არის კიდე 2012 წლის ვერსია და არის კიდე 2008 წლის ვერსია. იმის ხვევით არ ვიცი არის თუ არა. მოკლედ 14 და 12 ერთმანეთისგან დიდად არ აქვს განსხვავება, უბრალოდ პრობლემა იქნება ხოლმე მაშინ, ეგაც ძალიან მცირე, როცა სერვერზე, სადაც გინდა რომ მიუკონექტდე, მან დაყენია 14 და შენ გაქვს 12. პირიქით არა, მან დიდი. ანუ შენი მენეჯმენტ სტუდიოთი რომ მიკონექტდე იმას. ხო, მაგრამ როგორც მე მახსოვს, უკონექტდება, მაგრამ მე იქ შიგნით აქვს ხოლმე რაღაც პატარა შეზღუდვები ვით. ამიტომ თუ მე მგონი 14-ის ამაქვს, თუ 14-ის არ იყო და 12-ის იყო, არც ეგ არაა პრობლემა. თუ არ მომწერეთ, მე გავიგზავნა კონცეპტი ამაზე. არა, მეც მოგიძებ. ის მაქვს საინსტალაციო. 14 თუ 12? ბოლო რაც არის. 14. ხო, არ ვიცი. აი მე ჩაგიგდებ და მოკლედ ნაღდად მენეჯმენტ სტუდიო? მაშინ 16-ან 17 იქნება, არ ვიცი. ხო, მოდი ის არ გვინდა, იმიტომ რომ ძველი ვერსიები აყენია, იქ რამე პრობლემა არ ქონდეს. სულ მაგაზე მუშაობთ. ან კაი, ქონდეს და თუ რამე პრობლემა. კი, თუ რამე პრობლემა შენ ქონდეს და თუ რამე პრობლემა შეიქნა, მე გადავაყენებ. კაი, მოკლედ ესეთი რაღაცა ზევით არის არსარჩევი, რომ database engine-ს უერთდები, ან ბაზას უერთდები. მე მეუნება server name. ეს არის იმ სერვერის IP, რომელზეც დევს ის მონაცემთა ბაზა, რომელიცაც მე ვიყენებ ხოლმე რაღაც პროექტში. ეხა დეფოლტად რაღაც ინფორმაციით არ იყო შევსებული. აქედან შემიძლია ჩამოვშალო და აურჩიო რამდენიმე მონაცემთა, ანუ რამდენიმე მონაცემთა ბაზის credentialები მაქვს დამახსოვრებული. ეხა მე აურჩიო localhost-ს. ეს ნიშნავს იმას, რომ მე localhost-ით შემიძლია მივუერთდე მხოლოდ ჩემ კომპიუტერში არსებულ მონაცემთა ბაზას. თქვენთან დეფოლტად სავარაუდოდ ეწერება user-ის სახელი. ანუ ეს როგორ management studio-ს რომ გადმოწერთ და გახსნით, აქ ეწერება user-ის სახელი, თქვენი კომპიუტერის. კი, რა localhost-ი შეწევთ მაინც. ხო, ანუ ის რაც წერია, შეგიძლიათ დატოვოთ და დააწევთ connects და შევა იმ ლოკალურ მონაცემთა ბაზაში, მაგრამ თუ არაფერი არ ეწერება, ან თუ იმას დააწეკით და ვერ შევიდა, მე უკვე ჩაწერეთ localhost. ეს რაც არ უნდა ეწეროს, როცა ჩაწერთ localhost-ი, შევა შენ კომპიუტერზე არსებულ მონაცემთა ბაზაში. და localhost-ს ჩაწერთ, აქ აირჩიეთ Windows Authentication. ეს არის ლოკალურ ბაზასთან მისამართებელი option. თუ თქვენ ჩაწერთ რაიმე IP-ს, რომელთაც შეგიძლიათ მივუერთდეთ გარეთ არსებულ მონაცემთა ბაზას, მაშინ აქ უნდა აირჩიოთ SQL Server Authentication. და დააწვევით connects. ეხლა მე მივუერთდები ჩემ კომპიუტერში არსებულ მონაცემთა ბაზას. მონაცემთა ბაზებს. სადაც გდია მონაცემთა ბაზები, ჩემ მიერ შექმნილი. აი ესეთი ფანჯარა გამოვაგდო მარცხნივ. აქ წერია რომ ალექსის კომპიუტერზე არსებულ მონაცემთა ბაზას მივუერთდა და database-ები რო ჩამოვშალოთ, აქ დამხვდება ჩემ მიერ შექმნილი მონაცემთა ბაზა. ესე იგი, ერთი მონაცემთა ბაზა არის JIPA, რომელიც არის offline-ში, რატო არ ვიცი, მე გავიყვანე offline-ში, მაგრამ ეს ნიშანი მოკლედ მაგას ნიშნავს, დეფოლტად ესეთი არ არის. კიდევ მაქვს მონაცემთა ბაზა info, MyDB, MyFishDB და report server და report server tempDB არის დეფოლტად სისტემის მიერ შექმნილი მონაცემთა ბაზა. რომელიც მე არ შემიძლია, მაგრამ არის. და კიდევ არის test MVC. ეხლა მე შევქმნი ახალ მონაცემთა ბაზას, ამ database-ზე დავაწვევ მარჯვენა ღილაკით და ვეტყვი new database. აქ დავარქმევ მონაცემთა ბაზას სახელს. მაგალითად იყოს გელა. მოკლედ, აქ ნახეთ ეხლა რა ხდება. აქ მეუბნება რომ გელას მონაცემთა ბაზაშიო თითოეული ჩანაწერიო თითოეული ჩანაწერის default ზომა აიღე 3 მეგაბაიტია. აი 8 წელი ნახავში. და არის კიდე ლოგები, ანუ ამ მონაცემთა ბაზა აქვს თავისი ლოგების ფაილი, სადაც იწერება აბსოლუტურად ყველა ტრანზაქცია ამ მონაცემთა ბაზაში. ანუ მიკონექტება, წაშლა რაღაცა, იქით ლოგებში აისახება. იმის, არა, ცოტა იმიტომ რომ ტექსტუალური ინფორმაცია გვაქვს სულ და даже ცოტა კი არა ბევრიც აქვს. ანუ შეგვიძლია გადავაკეთოთ, მაგრამ მოდი იყოს რაც არის დეფოლტი. არა, ერთი ჩანაწერში. Initial size-ი მე დაპატარავდება რეალურად, ანუ იმენა 3 მეგაბაიტს არ დაიკავებს. просто დეფოლტად მაგდენს აიღებს. აი ერთ ჩანაწერს, თლიან rows. და რო დავაწვე OK-ს, შეიქმნება ეს ჩემი გელა და აქ გაჩნდება. აი გაჩნდა აქ. ეხლა თვითონ გელა რო ჩავშალო.
აქ მაქვს დიაგრამები, view-ები, table-ები და დაბლა რა წერია ჯერჯერობით არ გვაინტერესებს. და table-ები რო ჩამოშალო, შეგნით არაფერი არ არის. ანუ, ჩემ მიერ შექმნილი ცხრილი ჯერ ამ მონაცემთა ბაზაში არ არის და ლოგიკურიც, იმიტომ რომ ეხლა ხან შექმნილი მონაცემთა ბაზა. და default-ად შეგნით არაფერი ცხრილი არ არის. ამიტომ table-ებზე დავაწვევთ მარჯვენა ღილაკს, new და table. ანუ მინდა რომ შექმნა ახალი table ამ მონაცემთა ბაზაში. Table არის იგივე ცხრილი, რაც აღარ ვახსენე. ეხლა აქედან მე მეგობრებო ვქმნი ამ მონაცემთა ცხრილის სტრუქტურას. ანუ აქედან ვეუბნები რომ ექნება ეს და ეს და ეს სვეტი და ამ სვეტის data type იქნება ეს და allow nulls არის რომ შეიძლება თუ არა რომ ეს სვეტი იყოს ცარიელი. ანუ თუ სიტყვაზე მომხმარების შესახებ მხოლოდ ვიცი სახელი, გვარი და ასაკი და შემიძლია ასაკი გავხადო, allow nulls-ი მოუწიჭო. ეს ნიშნავს, რომ ზოგიერთ მომხმარების შესახებ შეიძლება ასაკი ვიცოდე და ზოგიერთ შესახებ არ ვიცოდე. ამიტომ თუ მე ამ მომხმარების შესახებ, ამ მომხმარების ასაკი არ ვიცი და ამ ამ ასაკის ცხრილში ჩავწერე null და ის თუ მინდა რომ გაატაროს და error-ი არ ავიდოს, მაშინ allow nulls უნდა მოუნიშნო ამ ველს. რეგისტრაციას რო გადიხარ და რაღაც ვერავინ რომ აბსოლუტურად შესავსებია, იქ აკეთებს მაგას და აყოლებ. აუცილებლად შესავსებ შენ იქ JavaScript და ნეუნები რა არის აუცილებლად შესავსები და რა არის. მაგრამ ანუ ეს არის კავშირში იმასთან? კი, იმიტომ რომ თუ რაღაცა ველი შეიძლება იყოს ცარიელი და იმ ველის ინფორმაცია გინდა რომ დაიმახსოვრო მონაცემთა ბაზაში, მაშინ იმ ველის შესაბამის სვეტს ეს უნდა მოუწიჭო. ეხლა ლოგიკურად რაღაც კავშირი აქვს კი. ხო. ანუ აქ უნდა შეიქმნას ეს მონაცემები, ხელით უნდა შეიყვანო თუ შეიძლება რაღაც ფაილში იქნება. მონაცემები? თვითონ მონაცემები შეიძლება Excel-დან დააიმპორტო, შეიძლება web-დან ვიღაც მომხმარებლის ფორმაში შეაყვანინო, შეიძლება შენთან შეიყვანო. ანუ მონაცემების შეყვანის მხრივ, ხო, რა თქმა უნდა, ეხლა შენ ყველაფერს რეგისტრაციის დროს რა ხდება? ის მონაცემები, რაც მომხმარებელს ჩაწერა, ინახება ბაზაში. ამას რა თქმა უნდა კოდი აკეთებს. ანუ ინფორმაციის ჩაწერა შენ ხელით არ გიწევს არავითარ შემთხვევაში. თუ არ გინდა გასატესტად. ეხლა ჩვენ მაგალითად ხელით ჩავწერთ ინფორმაციას. ჯერჯერობით სანამ ხო, ან admin პანელიდან შეყავთ, როცა პროდუქტს, აი მაგალითად MyMarket-ზე რო პროდუქტს ამატებ, შენ რაღაცა web-დან შეყავს ინფორმაცია და მე კოდი აკეთებს იმას, რომ შენ შეყოლებული ინფორმაცია წაიღოს და ბაზაში დაიმახსოვროს. ეხლა რაც შეეხება თვითონ მონაცემთა ცხრილებზე რო საუბრობდი, აქ გქონდა სვეტი ID, რომელიც არ თქვი რა არის და ეხლა ვიტყვი მოკლედ რა არის. ID სვეტი არის სვეტი, რომელიც არის აუცილებლად უნიკალური ყველა ჩანაწერისთვის. მოკლედ მე საქართველოს ის რომ აქვს რა ქვია, ცხრილი საქართველოს მოქალაქე და ცხრილი ბაზა რომ მაქვს, აქვს უბრალოდ სიტყვაზე იუსტიციის სახლში. ხო, იქ თქვენი აზრით. ჰა? ხო. იუსტიციის სამინისტროს ხო ეკუთვნის? იუსტიციის სამინისტროში. მაშინ, ანუ თქვენი აზრით, უნიკალური ყველა მომხმარებლის შესახებ რა იქნება? პირადინობა, ხო? როცა მაქვს სიტყვაზე აი ამნაირი ინფორმაცია, როცა მაქვს სახელი, გვარი, ასაკი და წონა, სიტყვაზე არის დიეტოლოგის მონაცემთა ცხრილი. ანუ დიეტოლოგს აქვს ეს მონაცემთა ცხრილი. ანუ და იმახსოვრებს სახელს, გვარს, ასაკს და წონას. ანუ იმ ტიპმა როგორ უნდა გაარჩიოს ორი მომხმარებელი ერთმანეთისგან, რომელსაც აქვს აბსოლუტურად იდენტური ინფორმაცია. ანუ რაღაცა განმასხვავებელი ხო სჭირდება? ხო? ამისთვის მეგობრებო არსებობს და ყოველთვის ვაკეთებთ ხოლმე, ყველა ცხრილს საჭიროა რომ გავუკეთოთ რაღაცა უნიკალური სვეტი და ამ უნიკალურ სვეტს ვარქმევთ ხოლმე ID-ს. და ამ უნიკალურ სვეტს ვეუბნებით რომ შენ ხარ უნიკალური, არ შეიძლება რომ განმეორდეს და ორ ჩანაწერს ქონდეს ერთ და იგივე ID და ამავდროულად ვეუბნებით რომ შენ ხელით არავინ არ ჩაგწერს, ანუ შენ ინფორმაციას არავინ არ შემოიტანს, დაიწყე 1-დან და გაიზარდა ყოველჯერზე 1-ით. ამიტომ ეს კიდევ დამატებით იმას გვაძლევს, რა ქვია, გარანტიას, რომ აუცილებლად იქნება უნიკალური. ეს ID. და ამ ID-ს რაც ახასიათებს, თუ მე წავშალე რაღაც კონკრეტულ ID-ზე რაღაცა ინფორმაცია, ის ID მეორეჯერ აღარ გამოიყენება, რეზერვირდება. ანუ თუ ტიპი მოკვდა მოკლედ და პირად ნომერი აქვს, იმ პირად ნომერს სხვა არ მიანიჭებო. ხო? რაღაცა იგივე სტილის შედარება რო ავიღოთ, იქნება აქ.
არა, არ მიანიჭებენ, შანსი არ არის. ხო. ეხლა დავიწყოთ მოდი მონაცემთა ცხრილის შექმნა. ესე იგი, თქვათ გავაკეთოთ სტუდენტების მონაცემთა ცხრილი, ანუ თქვენი მონაცემთა ცხრილი. პირველი რაც მაქვს ID. რომელიც არის int ტიპის, იმიტომ რომ ID არის რიცხვები. ხო? და ID არ შეიძლება იყოს ცარიელი. ხო? შემდეგ მინდა დავიმახსოვრო რომ გვარი. ნუ ამ მონაცემთა ცხრილში სვეტებს დიდი ასოებით ვარქმევთ, ეს დაინახავთ, ამას დაინახავთ. გვარი რა ტიპის უნდა იყოს? n varchari და იყოს 50-იანი. იმის ხო არ გაქვთ 50 სიმბოლოზე მეტი გვარი? არა. ესაც აუცილებლად მჭირდება რომ მქონდეს. ეს სახელია რაც. ეხლა გვარი ესაც 50 იყოს. ესაც მინდა რომ მქონდეს, ასაკი მინდა კიდე. ეს რა ტიპის უნდა იყოს? ინტი. და კაი, წონა არ გვინდა. სიმაღლე. არა, მეც ერთი კითხვა მაქვს. ერთმანეთს ჩავკართ თორე. ისა. კიდევ მქონდეს სქესი. სქესი. ეს ის რაღაც უნდა კითხო. ეს იყოს n varchari. და რადგან მარტო მეილი და ფიმეილი გვაქვს. ამიტომ გავაკეთოთ, ნუ 6-იანი გავაკეთოთ. არა, მარტო მეილი და ფიმეილი არ გვაქვს, კიდე გვაქვს, მაგრამ ჩავთავოთ და ყველა მეილი და ფიმეილი. ალბათ. მაგითი მე ერთი რა. ხო. წერან რომ მივუთითეთ რომ 3 მეგაბაიტი ყოფილიყო ზომა, ეგ ზომა იყო თითო აი ჩანაწერის. ნეიმის. არა, ჩანაწერის, ანუ ID name-ის range. ანუ ეს n-varchari 6 გავწერთ, 50 გავწერთ, მაინც 3 მეგაბაიტს დაიკავებს. რეალურად, ანუ ტექსტი, უბრალოდ მაინც არ დაიკავებს. ის არის initial, ანუ შეიძლება დაიკროს, შეიძლება გაიზარდოს. ანუ ეს 6 რო გვიწერია, იქამდე დაიკავებს. არა, ეს 6 არის სიმბოლოების რაოდენობა. და იქამდე დაიკლებს სავარაუდოდ, იმიტომ რომ მაშინ ძალიან გაიუსებოდა მონაცემთა ბაზა. ასევე ეს ანუ ეს აზრი აქვს, ესე ანუ ის 3 მეგაბაიტამდე როგორც არა. ერთი ობიექტის მოცულობა იქნება. კი, აი სასტავ ნახეთ, ლისტში ხო შეგვეძლო ზომა მიგვეთითებინა. ის იყო initial size. ანუ მიუთებდი 10-ს, მაგრამ ის რომ 2 რო ჩაგვეწერა, იმის ზომა 10 ხო არ იქნებოდა, 2 იქნებოდა. ანუ იგივე პრინციპია აქაც რა. ანუ თავიდანვე ყველა ჩანაწერზე, აი იგივე ლოგიკა იქნება აქაც. თავიდანვე ყველა ჩანაწერზე გამოყოფს 3 მეგაბაიტს, რამდენშიც შეავსებს, იმდენ შეავსებს. უბრალოდ არ დაიწყებს ახალი იმის ძებნას რა. ყოველ ჯერზე გახსოვს გიო ლისტზე რა თქვით? სავარაუდოდ რაღაც იგივე იქნება აქაც. მასივში როგორც არის ისე არ იქნება რომ უეჭველი ის. უეჭველი არა, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ეგრე მილიონი ჩააწერე, რომ ქონდეს მილიონჯერ 3 მეგაბაიტი რამდენი? გადაავსებ კომპიუტერს კი რა ყველაფერს. 3 მილიონი მეგაბაიტი. იქნება 3000 გიგაბაიტი. ანუ ძალიან ბევრია, კარგი, მაგდენი არ იქნება რა. ხო, ანუ არ არის ეგრე. ანუ და საერთოდ ტექსტი არის ყოველთვის ყველაზე მცირე ზომის, ხო? ანუ რაღაცა შეიძლება ძალიან ბევრი ტექსტი, სიტყვაზე 1000 სიმბოლოიანი ტექსტი იყოს კილობაიტები, იმიტომ რომ ტექსტი ცოტა ადგილს იკავებს მეხსიერებაში, ხო? ეხლა ამით ჩვენი შექმნა, ჩვენი ცხრილის არ დასრულებულა, ჩვენ უნდა ვუთხრათ, რომ აი ამ ცხრილში ID სვეტი არის უნიკალური. ამისთვის მეგობრებო არსებობს ტერმინი primary key. ეს primary key ახლა გესმით, ხო? ინგლისურიდან ქართულზე როგორ არის? ანუ მონაცემთა ბაზაში სვეტი შეიძლება იყოს primary key. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ სვეტში უნდა იყოს აუცილებლად უნიკალური ჩანაწერები. ჩვენ როცა ამ სვეტს გავხდით primary keys, ამით შევზღუდავთ, რომ ID-ში არ განმეორდეს ერთნაირი ჩანაწერი. ამას მარჯვენა ღილაკი, ანუ დავდგები აი ამ ID-ზე, გავალურჯებ და მარჯვენა ღილაკი დავაწევი და ვეთქვი, რომ set primary key. ანუ ამ სვეტს გავხდი primary keys. და ამით არ დავაკმაყოფილდები და ვეთქვი, რომ აი ამ ID-ზე ხო დგევარი, დაბლა column მადლობა ყველას. column property-ში მაქვს ამ სვეტის properties-ები. და ჩამოვალ დაბლა და აი identity specification რო წერია, ამას ჩამოვშლი და ვეთყვი is identity-ს გასწვრივ აქ ორჯერ დავაკლიკავ. გახდება yes, ეხლა ეს identity increment-ი არის, ყოველ ჯერზე ერთით იზრდება. Identity CD არის, რომ ერთიდან დაიწყოს. ანუ ესე იგი ID მე ვქენი ესე, რომ ანუ ამით მე ამ primary key-ი და ამ identity specification-ით ვუთხარი, რომ
შენ დაიწყე ერთიდან და ყოველ ჯერზე ერთით გაიზარდე. მე მოხმარ როცა ინფორმაციის ჩაწერას დავიწყე ინფორმაციულ ბაზაში, იქ საერთოდ ID-ს არც კი მიუთითებ. იმიტომ რომ ის თავისით ავტომატურად გაზდის ერთით. მაგალითად ხო შეიძლება პირადად მოვხმაროთ და ისიც რო გავხაროთ ეგრეონიკალური შეგვიძლია კი და კარგიც იქნება მაგ შემთხვევაში. იმიტომ რომ გამეორებისგან რომ გავეორება რომ ავიციოთ. გამეორებას ვიზიარებ ამიცით ხო მიუთითებ რა. ხო, მაგრამ თუ ID ვიღაცა შეეშალა და ისე ვიდეო ჩაწერა რეგისტრაციის დროს რაც ხომ. და ამ ID-ს თვითონ მოხარდა. არა, ეს ID არის ID, მაგრამ ეხლა გიორგი მეკითხა პირად ნომერს. ორი პრაიმერი ისო. ორი პრაიმერი კი, როგორც მახსოვს, შეიძლება. 95% მახსოვს რომ შეიძლება. როგორ? არა, ერთი უნდა იყოს, არ შეიძლება. მეორე უნიკალური ის პრაიმერია უნიკალურობას დაიცავს. უნიკალურობა რითი უნდა უთხრათ მე? აი, ნუ უნიკალურობა შეგვიძლია იმით შევამოწმოთ, რომ ნახოთ ეს ჩანაწერი არის თუ არა და არ ჩავაწერინოთ მაშინ. ესე იგი, ერთი პრაიმერი კი უნდა გქონდეს აუცილებლად ცხრილში, ეს თქვით და ვცადეთ უკვე. ჯეოლაბ 2015 უნდა იყოს წესი დიდი ჯეთი. ან დიდი ლოთი, ან ორივე ერთად არ ვიცი. ვინ მოვა ახლა ვიდეოს ვინც უყურებს? ვინ შემოვა აქ? ანუ პრაიმერი კი უნდა გქონდეს ერთი, ეს თქვით. წერდა ნახეთ. მოკლედ ამით ჩემი თეიბლის გაკეთება დასრულდა, შემიძლია უბრალოდ ფაილს save მივცე, ან Ctrl+-ით დავასეივო და აქ უნდა დავარქვა სახელი. სახელი დავარქვა students. ეხლა შემიძლია ეს გავთიშო. ეხლა თეიბლში ესე პირდაპირ არ გამოჩნდა, ამიტომ მარჯვენა ღილაკი და refresh-ით ავსახავ გაკეთებულ ცვლილებებს და მაქვს student table. შემიძლია რომ ამ student table-ში შემოვიდე და სტრუქტურა შევცვალო დიზაინით. აი ესე, ისევ აქ შემოვიდივარ და შემიძლია რაღაცა ვცვალო. ან შემიძლია აი select top 1000 row-ი გამოვიტანო ამ table-ში არსებული პირველი 1000 ჩანაწერი. მოკლედ ეს არის shortcut-ი რეალურად აი select top 1000 row. ის თვითონ მიწერს კოდს. ამ 1000 იმის გამოტანის კოდს და ეს კოდი არის ტრანზაქტესუელ ენაზე. მიწერს აბსოლუტურად თვითონ და დაბლა უნდა გამოვიტანოს შედეგი. მაგრამ ეხლა ამ table-ში არაფერი არ წერი, ამიტომ ცარიელი. ხო? და კიდევ მაქვს edit top 200 rows. აი ეს გამოაქვს პირველი 200 ჩანაწერი ცოტა სხვანაირ ვიზუალში. საიდან შემიძლია დავაედიტო ამ table-ში არსებული მონაცემები. ეხლა მოდი აბა პირდაპირ ჩავწეროთ შიგნით რაღაცები. როგორც ხედავთ, ID-ში საერთოდ რო ჩავდგე შიგნით არაფერს არ მაწერინებს, იმიტომ რომ ID თავის უნდა გაიზარდოს, ამიტომ დავიწყებ name-დან. ჩავწერ ჯერ ჩემ მონაცემებს. შემდეგ დავაწვევ ტაბით გადავდივარ შემდეგზე. ტაბს რო დავაწვევი, ჩამოხდება დაბლა, იმ ID-ს ავტომატურად გახდის, რაც უნდა გაიხადა და ეხლა შემდეგ მონაცემს შევიყვან ლუკას მონაცემს. გვარი ალექსანდრე. როგორ აღარ მახსოვს რაც. 24 თუ 5. ალექსაძე არა. ალექსაური ხარ? და ასე შემდეგ, ნუ 2 და ასე ეხლა გახდის ბევრი იმებს. ეხლა ნახეთ ეს კოდი აახლიდან ამით რო არ გავხსნა select top 1000 row-ი. ამ კოდზე ხო დგევარ. აი აქ შემიძლია ნებისმიერ სახის კოდი დავწერო და ამ კოდის გაშვება ხდება execute-ით. აქ ჩავაგდებ mouse და დავაწვევი execute-ს. ხა რა დავაწვევი execute-ს, წამომიგებს უკვე იმ მონაცემებს. რაც მე წეგან ჩავწერე. ეხლა მოდი გავხსნათ ისე პრეზენტაცია და გავაგზავნოთ. ესე იგი, მონაცემების ჩაწერა ხდება ისე როგორც მე წეგან ვქენი mouse-ით, ან შეიძლება გააკეთო კოდითაც. კოდით მონაცემების ჩაწერა ხდება აი ამ სინტაქსის დახმარებით. დაბლა დავწერე. ვეტყვი insert into და მე დავაკოპირებ აი table-ის სახელს. და მე ვეუბნები values და ფრჩხილებში ეხლა უნდა გადავცე პარამეტრები, როგორც მეთოდში გადავცემი პარამეტრებს, ხო გახსოვთ? მაგალითად ჩავწერ გიორგის მონაცემებს. აი ესეც, ანუ ოღონდ აქ string-ი არის ცალი ბრჭყალი და არა ორი. გიორგი, მე მძიმე გიოკვარი ამაზე ალბათ ესე წერ. იმედია ესე წერ, არა? შო. 28 და მეილი. ოღონდ მეილიც ეს. ესე. იმას ვიზავ და ეხლა ნახეთ ორი კოდი ხომ აქვს?
ეხლა მე რო execute-ს დავაწვე, ორივე გაიშვა. ამიტომ თუ მინდა რომელიღაც კონკრეტული გაუშვა, აი ამას მოვნიშნავ. და ამას რო დავაწვევი, ეს გაიშვება მარტო. ეხლა მითხრა რომ one rows effect, ანუ ერთი row შეიცვალა, ანუ სავარაუდოდ ერთი row ჩაიწერა. ეხლა ამას მოვნიშნავ და გავუშვებ და უკვე იმ გიორგი ჟამაზე მომწერა. ჩავწერე იმასაც გამომტანს. რამენაცას უფრო მარტივი არ არის, როცა ხან რამზინქსელების თებ. ანუ, კი, უბრალოდ ეხლა თუ მინდა რომ ბევრი მონაცემები ერთდროულად ჩაწერო, ჯობია ესე ჩაწერო, ვიდრე ისე. აი, მძიმეს ჩაწერ და ახალ იმას გააკეთე. მე ის მძიმე და ახლა და ასე. მეგობრებო, საერთოდ, როცა ჩვენ გადავალთ და ვისწავლთ ASP-ს, ანუ webs და იმას მივავალთ მონაცემთა ბაზას, მონაცემების ჩაწერა არ მოგვიწევს არც ესე და არც ისე. მონაცემებს ჩავწერთ კოდით მომხმარებლის მიერ შემოყვანილის, ხო? ეს უბრალოდ Transact SQL-ის სინტაქსი იმიტომ გასწავლით, რომ ჯერ ერთი რომ იცოდეთ, თან ძალიან მარტივია. ოღონდ ზეპირად არ უნდა დაიზეპიროთ, როცა დაგჭირდებათ იქიდან შეხვალთ და ნახავთ და მეორე რომ გითხრა რომ უცებ მონაცემთა ცხრილიდან ამოვიღე რაღაც კონკრეტული ინფორმაცია, რო არ მოგიწიოთ C# პროგრამის წერა ამისთვის და უცებ რო შეგეძლოთ კოდის საშუალებით აქედან რაღაცების გაკეთება. ხო? ასევე ნავიკატი რო არის პროგრამა, იქ მაშიც იგივე სტილის სინტაქსი ვარო აბსოლუტურად. ესაა ჩაწერა. ესაა განახლება. ანუ update მონაცემების. ეხლა შემიძლია უთხრა რომ განაახლე ეს table მიანიჭე, ოღონდ აქ table მე მგონი სინტაქსში არაა, ხო არ უნდა table. პირდაპირ table name უნდა ჩაწერო. მიანიჭე ages 26 გიორგი გავახალგაზრდოთ, სადაც ID არის 3 ოღონდ ეხლა ნახეთ, აქ მინიჭება და შედარება არის ორივე ერთი ტოლობა. ორი ტოლობა აქ არ მაქვს. უბრალოდ აქ იცის რომ უნდა შეადაროს, იმიტომ რომ წინ ვიარ წერია და set-ის მერე age რო უდრის 26, აქ იცის რომ უნდა მიანიჭოს. აქ არის შეცვლა, აქაა შედარება. ეხლა ამას მოვნიშნავ, გავუშვებ და აი 28 შემცვალა 26-ით. ხო? შემდეგი არის წაშლა. ეს არის delayed. ეხლა შემიძლია ვთქვა delayed from შეგიძლია დაწერო, შეგიძლია არა. ხან წერ ხან არა. სადაც ID არის 3 და ეხლა გიორგის ვაფშე წავშლი მონაცემთა ცხრილები. ანუ გავუშვებ წაიშალა და აი რეალურად მართლა წაიშალა. ეხლა წაშლა არის ოპერაცია, რომლის აღდგენაც არ ხდება, ანდო არა აქვს რა დააწვე და უცებ აღდგეს. ხო? ერთ-ერთი რაც შეგიძლია რიგანაც შეგიძლია თავი დაიცვა და რაც არის კოშმარი იმების დეველოპერების, კი არა ბაზის სისტემების, არის რომ უნდა აკეთო ბექაპები მონაცემთა ბაზის. მაგალითად მე სამსახურში დაახლოებით 5000 ხაზი წამიშალა. ერთი რამდენიმე თვის წინ. და მე მომიწია იმ მონაცემების ხელით ახლდან შეყვანა. რაც იყო კოშმარი. ამიტომ ანუ ხელით იმიტომ მომიწია რომ ანუ რაღაცები იყო ატვირთული და ჩაწერილი მოკლედ ხელით რა, ოღონდ რა შეგროვებული ინფორმაცია იყო და მე არ მომიწია მე სხვებს მოუწიათ, მაგრამ მოკლედ ერთი კვირა დავხარჯეთ მაგაზე. ამიტომ მე რომ მქონდა ბექაპი იმ მონაცემთა ბაზის, ბექაპს უცებ ახლიდან აღვადგენთ. ხო? ბექაპების კეთება შეიძლება აიქიდან, ანუ მარჯვენა ღილაკით რო დააწვე ამას, თვითონ შენ მონაცემთა ბაზას და შემდეგ task-ში რო შეხვიდე, აქა ბექაპი. შეგიძლია ეს რომ ავტომატურად დააყენო, რომ ყოველ პარასკევს ღამის 12 საათზე აკეთოს ბექაპი. ანუ უბრალოდ სადაც რაღაც სამში მქონდა გავაკეთო. კარგი იქნება სხვათა შორის. და აქ ეთყვი რომ ოკეი და ამ ბაზას დამიბექაპებს და დამიგდებს აი ფოლდერში. რომელიც გაჩვენებს ადრე. აი აქ რა დავარქვი გელა, აი გელა ბაკ 2 მეგაბაიტია მეტი არ არის თლიანი ჩემი ბაზა, სულ 2 ჩანაწერიანი, მაგრამ 2 მეგაბაიტი კი არ არის. ხო, 2 მეგაბაიტია, ჰა? აბა წავშალოთ როგორ ახლა მე ხელით უნდა დაიტანო ეს იმაში ჩააგდო
ამას გაჩვენებთ მე, ან თუ გინდათ ეხლა გაჩვენებთ. კაი, ეხლა გაჩვენებთ. ნახე? ანუ ეხლა წავშლი მეორესაც. წაიშალა და ახლა კარჩე წეღან დამეჭირა ხელი და ამიტომ კაი, ეხლა ხო შეიცვალა რეალურად რაღაცები. ანუ წეღან ამას რომ დავაწყე, კი ყველა კოდი გაიშვა. ამიტომ რაღაცები გააკეთა, ანუ დაამატა ახალი შეცვალა და წაშალა, რომ რაღაცები იჩარიჩა რა. მაგრამ ხო შეიცვალა. ნუ კაი, მოდი წავშალოთ მაინც. წავშალოთ. ისევ გიორგი და დარჩა ერთი. ეხლა ამის რესტორი შემიძლია ესე. ამას უნდა დავაწვევ, მე უნდა უთხრა restore database. აქედან device-ით აურჩიო ის ფაილი, რომელიც მინდა რომ restore გავუკეთო. აქ gela news დავარქმევ და OK-ში დავაწვევი restore-ს გავუკეთებს. database gela new restore successful და აქ რო დავა refresh-ო. აქ გამიჩნდება gela new. resources უნდა ხო კომპიუტერს აშკარა. ეხლა უბრალოდ ბევრი რელაქს ერთად დავაწექი მარჯვენას და მე მარცხნივას და სავარაუდოდ რაღაცა გახსნა. მოვიცადოთ. არალელურად რო წერებოდეს ორი მაშინ რომ მარტივახება. პარალელურად ორ რაში. ორ ბაზარში. შეგიძლია გააკეთო იქიდან. იქიდან უნდა გააკეთო. რა ქვია, კოდით ეგ. რომ აქაც ჩაწეროს, იქაც ჩაწეროს. ავტომატური სინქრონიზაცია შეიძლება, მაგრამ არ ვიცი, მაგაზე ვერ ვსვლა. აი, ორი მონაცემი არის. იმ ძველ და backup-ში და update-ში. ანუ ამ ოპერაციის ავტომატიზაცია შეგიძლია, რომ ავტომატურად აბექაპოს. ანუ ყოველ პარასკევს 12-ზე შევიდეს და დააბექაპოს ძველი, ანუ რომ დააბექაპოს ამას ამბობს ძველი წაშალოს და ახალი დაარღვიოს. ერთი ფაილი იქნება სულ, ანუ შეგიძლია ბევრნაირად გააკეთო ეს ოპერაცია. შეგიძლია აქედანაც უთხრა რომ ყოველ ჯერზე ქნას, შეგიძლია ცალკე კოდი დაწერო ან ცალკე პროგრამებია, რომელიც ამას აკეთებს რა. ამიტომ ბექაპებს თუ გააკეთებთ ხოლმე დიდი პროექტებისთვის, ან პატარა პროექტებისთვის ძალიან კაი იქნება. ძალიან დაგჭირდებათ. და ეხა გადავიდეთ შემდეგ კოდზე. ეს არის ინფორმაციის გამოტანა. ანუ ინფორმაციის გამოტანა ხდება ეს. შეგიძლია უთხრა select top. მოდი აქ გავაგზავნოთ მუშაობა ისევ. შეგიძლია უთხრა select top 1000 და მე ჩამოვთვალო რომ მინდა ID, მინდა name, მინდა surname, age, gender-ი აქედან. და გამოვიტანს პირველ 1000. შეგიძლია უთხრა select top 1 და გამოვიტანს მარტო პირველს. შეგიძლია უთხრა რომ select top 1-ის ID, age და gender-ი და გამოვიტანს ID, age და gender-ს. ან შეგიძლია ძალიან მარტივად უთხრა select pip-key from აქედან და ეს ნიშნავს რომ აბსოლუტურად ყველაფერს წამოიღებს ყველა თავისი ველით. ეხა ორი წერი, ამიტომ ორი წამოიღებ. ნუ ბევრი ეწერო და ბევრს წამოიღებ. ეს არის მონაცემების გამოტანა დალაგებულად, დასორტირებულად. შეგიძლია უთხრა რომ select pip-key from SSE order by age descending. Descending ნიშნავს რომ მეტო ნაკლებობით პირიქით, ანუ ზევიდან ქვევით. ეხა იმ 24-ნა საიდან ზევით და გამოვიტანს ასაკის კლევადობის მიხედვით. აქ შეგიძლია ნებისმიერ რაღაც. აქ შეგიძლია უთხრა name descending და ეხა გამოვიტანს სახელის ზრდადობის მიხედვით, ეს ნიშნავს ანბანის მიხედვით. შემდეგი არის უნიკალური მონაცემების გამოტანა. შეგიძლია უთხრა select distinct. მადლობა. distinct, მადლობა. მე მანქანას გიყიდი კარგს. შეიძლება select gender from ესა და ეს და ეხლა გამოვიტანს უნიკალურ მხოლოდ იმას რა ქვია სქეს ორი მეილი ხომ მქონდა რო უთხრა უნიკალური სქესი გამომიტანს მარტო ერთ მეილს იმიტომ რომ უნიკალური მარტო ეს ერთი ცალია მაშინ females და males გამოიტანა
ანუ რო იყოს მოკლედ ბევრი 1000 სახელი, უთხრა select distinct name, გამოგიტანს ამ 1000 სახელში უნიკალურ სახელებს. არა, ყველაზე მეტს არა. რაც არ მეორდება, უბრალოდ რაც მეორდება, უნდა იმას ერთხელ გამოგიტანს. ხო? ანუ სალომეებს გამოგიტანს ერთხელ და არა ორჯერ. შემდეგი არის და ასევე შეგვიძლია პირობითი, კი არა და შედარებები და რაღაცების გაკეთება შეგვიძლია, კონდიშენების გაკეთება შეგვიძლია where-ში. მიხვდით? ანუ შემიძლია უთხრა გამომიტანე ყველაფერი აქედან, სადაც ასაკი არის მეტი 21-ზე and ასაკი არის ნაკლები 23-ზე, არა 24-ზე. აქ არ გამოვა გიოს ინფორმაცია. თუ ლუკას ინფორმაცია. აი გამოვიდა მარტო ჩემი. აქ გაქვს and და 2, აქ არ გაქვს ის ამპერსანტები და სწორი ხაზები. and და 2. და არ უდრის არის AS-ე მეგობრებო. არ უდრის არის ესე მეტობა ნაკლები. ეხლა გამომიტანს ისევ მე. აქ რო იყოს 23 გამოვიტანე და ლუკას. და ასევე შეიძლება უთხრა is not null. და სადაც name is not null, არ არის null. ანუ რო გინდა ამოაგდო ისეთი ველები, რომელიც არ არის null. ხო, მაგრამ თქვათ, არ გქონთ უჩქული, მაგ შემთხვევაში შეიძლება name is not null-იც ერთ-ერთი კონდიცია. თუ რომელიმე name-ში იქნება null, იმ ჩანაწერს არ გამოიტანს. ეს არის მოკლედ drop არის ძალიან საშიში ოპერაცია. ეს მთლიანად ცხრილს წაშლის. და გირჩევთ ესე უბრალოდ თუ არ ხართ დაწუნებული არ გამოიყენოთ და კიდევ არის truncate. Truncate-ი ცხრილის შიგთავს გაასვიტავს. ანუ delay შეიძლება რომ გეთქვა რომ წამიშალე ინფორმაცია სადაც ID არის 2-ზე მეტი. და ID რო 2-ზე მეტი იყო ყველა ჩანაწერს წაგიშლი. ეს არის delay. Truncate არის რომ არ აქვს მნიშვნელობა მოკლედ პირობას არ უწევს truncate table. რაღაცა ნიშნავს რომ ინტერფეისში შევა და აბსოლუტურად ყველა მონაცემს წაგიშლის, მაგრამ tables დაგიტოვებს. და drop-ი არის რომ tables-საც გიშლის. ფორმას გიტოვებს ეს truncate. Truncate-ი გიტოვებს იმ წარიელ ფორმას, ანუ შინით უბრალოდ მონაცემებს შლის. Drop-ი არის რომ ვაფშე tables შლის. ანუ სატესტო სერვერს testos გამოჩნდება გაუშვებ მაგას და თავისუფლად მონაცემებს. კი, ზუსტად truncate-ს, ხო. Truncate-ი თუცა წავშ მონაცემებს. ID-ები სერვერიდან დაიწერა? კი. კი. ხო, სულაც არ ელოდება, შეუძლია. სულაც არ ელოდება და ისევ ერთთან დაიწყება. კაი კითხვა იყო. ხო, ეს პრაქტიკაა. პრაქტიკა გვინდაო და გაქვთ თქვენ ახლა კომპიუტერებზე? არა, ხო? ბევრი ხართ და ცოტა კომპიუტერი. ამიტომ მოდი გავაგრძელოთ. ეს სლაიდი უნდა ყოფილიყო თავში. ამიტომ გადავიდან თავში. იმიტომ რომ კოდესთან რო ხსნიდი ამას მაშინ არ ეკთქვი. მოვიდა სამწადო ჩავხდი და მე ვიტყვი. всё, ეს მოვჭით და ეხლა გადავიდეთ მეორეზე. მეორეში არის უკვე ცოტა სხვანაირი ოპერატორები. ამისთვის მეგობრებო ვიპოვეთ ძალიან კაი რაღაც. გავჩვენებთ ახლა SQL ესე იგი, ეს არის W3-ის ქული. ეს სავარაუდოდ ვიღაცებს ნანახი გექნათ, ვისაც ფრონტთან გაქვს შეხება და ვისაც ფრონტთან არ გაქვს შეხება, არა მარტო HTML-ის ტაგების ნახვა შეგვიძლია ამ საიტზე, არამედ SQL-ის სინტაქსის გარჩევა შეგვიძლია და მარტივად გატესტვაც. აი აქ არის ყველა SQL-ის, თითქმის ყველა SQL-ის მეთოდი და ერთ-ერთი არის group by, რომელსაც ახლა მოვიძებ. აი group by. ესე იგი, აქ არის group by syntax, ასევე არის სატესტო მონაცემები და მე შეგვიძლია try it yourself-ით გატესტო ეს სინტაქსი იმ მონაცემებს. მოკლედ მონაცემები არის ესეთი, მაქვს customer ID-ები, მაქვს customer name-ი, მაქვს contact name-ი, მაქვს adress-ი, მაქვს city, საფოსტო ინდექსი და ქვეყანა. Try it yourself-ს რო დავაწვეთ, ესე იგი აქ ნახეთ რა წერია. დამისელექტე
customer ID-ების count ნიშნავს, რომ customer ID ხო არის უნიკალური. უნიკალური მოხმარებლების რაოდენობა და ქვეყანა აი ამ ცხრილიდან და დამიჯგუფე ქვეყნით. ანუ თქვენი აზრით რა მინდა რომ საბოლოო შედეგი რა მინდა რომ იყოს? რომელ ქვეყანაში რამდენი customer-ია? ანუ run SQL რომ მივცე, გამოიტანს აი ამ მონაცემებს. სავარაუდოდ ეხლა ეს მონაცემები იმ ცხრილიდან არ გამოდის. რატომღაც. ვუთხარი country, ხო? აი country აქ მაქვს. არა, customers, აი customers. 91 ჩანაწერი ყოფილი. აი 91 ჩანაწერი. ანუ run SQL-ს რო დავაწვე, მოკლედ და კოდი შეიცვალა ახლა. ესე იგი, დამიჯგუფა არგენტინიდან არის 3, ავსტრიიდან არის 2, მოკლედ 11 არის არფრენსიდან და ასე შემდეგ. მოკლედ დამილაგა არის მონაცემი. ეხლა როგორ უნდა გადავაკეთო ეს კოდი, რომ დამილაგოს მომხმარებლის რაოდენობის კლების მიხედვით. ანუ მინდა რომ ყველაზე მეტი მომხმარებელი რომელი ქვეყნიდანაა თავში იყოს. მაშინ descent. From customers უნდა მივუწევთ, ხო? ეგ უკვე წერია. აქ უნდა უთხრა order by count customer ID this. ეხლა დამილაგა უკვე რაც თქვი ისე, ანუ კლების მიხედვით, ხო? მიხვდით? მოკლედ ლოგიკურია და მარტივია. რა თქმა უნდა, ყველა ის ზეპირად ეხლა არც მე არ ვიცი, group by ან group by ვიცი, ხვები არ ვიცი, როგორ უნდა მეხმარა. მაგრამ ანუ შემიძლია ხოლმე, როცა დამჭირდება, დავსერჩო, ძალიან მარტივად ვიპოვი და მე გამოვიყენე როგორც მინდა. შემდეგი რაც უნდა გავიაროთ არის, ანუ აქაც იგივე წერია, ნახეთ. ID name, salary და city მაქვს და მაქვს select სახელი ჯამი ხელფასებისა სახელის მიხედვით. ანუ ალექსის ხელფასები დამიჯამა, ჯუმბერის ხელფასები დამიჯამა და გიოს ხელფასები. ჰა? რა წერია? შენ ცოტა შეგიძლია. ხო. არა, მაშინ არ მახსოვს, შეიძლება მაგდანი იყო. შემდეგი არის like. like არის უკვე ძებნა რაღაცა კონკრეტული იმის, რა ქვია, string-ის, ან არა string-ის. ეს ნახეთ ახლა როგორი ტიპი არის. ესე იგი, like-თან გამოიყენება ორი სიმბოლო, არის პროცენტი და არის ტირე. პროცენტი აღნიშნავს არც ერთ ან რამდენიმე სიმბოლოს. და ტირე კიდე აღნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ ერთ სიმბოლოს. ეხლა მაგალითები ნახეთ. Where salary like 200 და პროცენტი ნიშნავს, რომ უნდა იპოვო ისეთი სვეტი, კერძო ჩანაწერი, რომლის სელერის სვეტში არსებული ინფორმაცია იწყება 200-ით. ანუ 200% ნიშნავს, რომ 200-ის მერე მოდის არც ერთი ან რამდენიმე სიმბოლო. ეს ჩვენ ენაზე ნიშნავს იმას, რომ იწყება 200-ით. ხო? Where salary like ტირე და 00 და მერე პროცენტი ნიშნავს, რომ იწყება რამე ერთი სიმბოლოთი, მერე მოყვება 2 0 და მერე რაღაცეები კიდე. ანუ მინიმუმ 100. მინიმუმ ან 100, 200, 300, 400, 500, 600, 700, 800, 900 და 1000. იქ არ შევიდე ვისაც. 1000, ჰა? კი, კი, არა, ეს უბრალოდ ეს კოდი არის უბრალოდ ესეთი. ან შეიძლება როგორც გინდა ისე გადააკეთო. რომ მიხვდეთ ტირე და ის რაში გამოიყენება. აბა ეს რა არის? სადაც ხელფასი იწყება. აუ, ოკეი. ხო. 2-დან და შეიძლება 20-იც იყოს. ხო, არა, 2-დან კი არ იწყება. 2 თავდება არის. სადაც წინ არის ან არც ერთი, ან ერთი, ან ბევრი სიმბოლო და ბოლოში არის უეჭველი 2. აი ეს არის, აბა ეს რა არის? 3 ციფრი უნდა ეწეროს. არა, 5, ხო, 3 ციფრი უნდა ეწეროს. შენით უეჭველი და თავდებულოში არის 2 და 3. ეხლა გავტესტოთ ეს ყველაფერი ამაზე. ავიღოთ employee-ები და უთხრათ, რომ სადაც first name like არა, n და ტირე. აი ეს რა არის, აბა? და მარტო n-ი წამოიღო. სადაც მთავრდება
რუით. ფოტოს ფორმატი როგორ ნახოთ? სახელი კი არა. ის რა იყო? არა. birthday date. case sensitive-ია? არა. ნუ ისევ ეს ამბობ, იმიტომ რომ მეტი რუით არც ერთი არ თავდება. ეს ის ხაშებია ჩაწერა. N3 და Y-ი რო დავწეროთ მეცის ამბავს, ხო? კი. თუ რამე სხვა სახელი არ არის, იგივე ეს. რა? ეს? უქებს ლოკად რო დაწერო? ხო, აღიქვა როგორც ჩანს. ანუ გავუაზრებლად დავწერე. აი ფოტო რო არის თქვა. ხო. წერტენ პიკ. ანუ პროსტა პიკ რო ჩავწერე იგივე ხო არა თუმცა ბოლოში მანდა ხო. აი ეს უნდა ჩაწერო. და ყველა სამომავლოს. ხო, ანუ ყველა. ოკეი. ანუ არა თუმცა ფორმატია და რა შავრი კი. კი. ეს არის ლაიკი. შემდეგი არის count-ი, რომელიც უკვე გავიარეთ. მოკლედ, თუ გვინდა რომ დავითვალოთ მონაცემების რაოდენობა რომელიღაც კონკრეტულ ცხრილში, მაგალითად, აი ამ ცხრილში. მაშინ ეს უნდა ჩავწერო ესე. დამითვალე მომხმარებლების რაოდენობა, ანუ ვაფშე ყველა მომხმარებლის რაოდენობა იწერება ესე count და ფრჩხილებში 50. და მეტყვის რომ 10 ჩანაწერი აქ. ეხლა რო გადავიდეთ customer-ებზე და რო უთხრა დამითვალე მომხმარებლის რაოდენობა, რომელთა ქვეყანაც არის გერმანია. უნდა დავწერო ეს. Here country უდრის Germany. 11 კაცია გერმანია. ეხლა რო ჩამოწერო საერთოდ? ჰა? ეხლა რო ჩამოწერო თან? აი მაშინ ამას შეცვლი 50-ით. და უკვე ჩამოწერს გერმანიის იმებს. სხვა ცხოვრებებს კი არა, ვიღაცებს. ანუ 50 იყო, ყველა წამომიღე count 50 იყო, რომ დამითვალე რაოდენობა. ნახეთ კიდე რა შეგვიძლია დავითვალოთ. აქ მეორდება ნიტა სახელები და გვარები. შემიძლია ვნახო, რომ გერმანიიდან რა ქალაქებიდანაა ის რა ქვია და შემიძლია ნახე როგორ რაღაც ვთქვა, წამომიღე უნიკალური city-ები, city from customers where country ხო. და წამომიღებს მხოლოდ იმ ქალაქების ჩამოთვალს უნიკალურად. შეიძლება კოლონიდან 2 კაცი არის, მაგრამ აქ უნიკალურ ქალაქებს წამომიღებს. ან რაღაცა რო Windows-ს გავიგო, რომელ ქალაქებთან მაქვს შეხება. შემდეგი არის 3, ეს უბრალოდ აჯანყოა, მეტი არაფერი. მადლობა. აი ორდერები რო ავიღოთ, არის shipper ID, employee ID, customer is არ მინდა. Products. აი price. რო ავჯამო price-ები, მაგალითად, ნახეთ ეს კატეგორია ID არის, რაღაცა კონკრეტულ სვეტში არის კატეგორიები და იქიდან შემოტანილი ID არის. ამას კავშირებს ვისწავლეთ შემდეგ ლექციაზე. აქ უბრალოდ რო ავჯამო პირველი კატეგორიის ხო, რო საერთო ფასი ვიცოდე პირველი კატეგორიის პროდუქტების. ნახეთ როგორ უნდა თქვა? ჰა? ხო. ეს supplier ID არის იდეაში კომპანია, კატეგორია, ხო. ან რო უთხრა select some price from აქედან where category ID არის 1. 445.75. ეხლა სწორად წამოიღო? 1 კიდე 3 მეორდება? კი, მეორდება და მაგით. აი, აქ და ასე შემდეგ. მიხდით ხო? შემდეგი არის foreign key და ამაზე ვისაუბრებ შემდეგზე. თქვენ ახლა თვითონ რამე კითხვა ხო არ გაქვთ ამასთან დაკავშირებით, რაც დღეს ვისაუბრებ.
ანუ აქ ამ საიტზე არის ძალიან ბევრი კარგი მეთოდი, რომელიც შეგიძლიათ ნახოთ, რომელსაც რაღაცებს კიდევ გავავლით დროთა განმავლობაში. Insert თუ გავიარეთ, update, delete, select, top, min, max, ანუ შეგვიძლია ნახეთ კიდევ რეები გავაკეთოთ. აი ამ იმაზე, რა ქვია, ამ ცხრილზე. შეგვიძლია გავაკეთოთ მინიმალური price as smallest price. ეს ნიშნავს, რომ აი სვეტ რომელშიც ამ მონაცემს ჩაწერთ დაარქვი smallest price. ანუ output-ის დროს თავზე დააწერს ამას. ეს count-ში შეგვიძლია მაგალითად select count pipki as counter სიტყვაზე და ამ counter-ს დაარქვას რაოდენობას რო დამითვლის აქედან. ხო? არა, არსადა შეინახება output-ია ეს უბრალოდ. ეს ანუ ამას ჩვენ რეალურად C#-დან ვიმუშავებთ C#-ის კოდით მონაცემთა ბაზასთან, ანუ ეს სინტაქსი არ დაგჭირდება. შეგიძლიათ ამ სინტაქსისაც იმუშაოთ, მაგრამ ანუ ijobs და თან აქ SQL injection-ის საფრთხე დიდია, ამაზე ვიტყვი მე. ხო, მოკლედ აქ სხვა ისენიც არის, between და join-ებსაც გავავლით, ცოტა ზედაპირულად. Having-იც არის, კიდევ აბა having-იც ვნახოთ, რას აკეთებს. ესე იგი, აბა ვინ წაიკითხავს ამ კოდს, რაც აქ წერია? ესე იგი, დამიჯგუფე ყველა customer-ი ქვეყნის მიხედვით. სადაც მეცა და 5-მდე შეზღუდე რაოდენობა. რატო? როგორ? ანუ სიტყვაზე სადაც მეტია 5-ს. თუ პირიქით, სადაც მეტია 5-ს ისინი ჩავმიყარ. სადაც მეტია 5-ს ისინი ჩავმიყარ. ქვეყნების სია გამოიტანე, რომ customer-ები 5-ზე მეტია. იმ ქვეყნების სია თავისი რაოდენობის იმეებით. აი. ანუ having count ანუ ნიშნავს, რომ იმ დაჯგუფებულ ტიპში, ანუ უბრალოდ countries რო ვაჯგუფებ, ის ქვეყანა შეიცავს 5 customer-ზე მეტს. იგივე გავა. აი having-ი თვითონ რას აკეთებს? წერია აი აქ. Okay, in each country only include countries with more than 5 customers. ხო? აი ზე ვიწერია საერთოდ რა არის. Exist-ი სავარაუდოდ არსებობს არის. End price, supplier ID, with supplier ID, end price მეტი ან მოძ. Exists. ეს არის უკვე join სტილის რაღაც, ანუ წამომიღე supplier name-ები, ანუ მომწოდებლების სახელები, მომწოდებლების ცხრილიდან, სადაც და ეხა მიდის პროდუქტების ცხრილში. სადაც დასელექტებული პროდუქტის სახელი პროდუქტების ცხრილიდან. join-ი არის იგივე. ანუ ნახეთ, მოდი ეს შემდეგზე გავიარეთ რა. სადაც არსებობსო და 20-ზე, ანუ 20-ზე ნაკლები ანუ იმ მომწოდებლების სახელებს გამოიტანს, რომლებიც აწოდებენ პროდუქტებს, რომელთა ფასიც არის 20-ზე ნაკლები. ხო, რაღაც ეგრე არის. და ეს უკვე არის ორ ცხრილის შორის კავშირი, რაც დღეს არ გაგულია და უნდა გავიაროთ შემდეგზე. ამიტომ დღეს მოვრჩეთ გექნებათ გასაკეთებლად დავალებად და ამას დავწერ მე, ანუ რაიმე მარტივი მონაცემთა ბაზა. 5 ცხრილიანი. ანუ სიტყვაზე აიღეთ თეიბლიანი, ხო? სიტყვაზე, კავშირები ვინც იცით, კავშირებით გააკეთეთ, ვინც კავშირები არ იცით, უკავშიროდ გააკეთეთ, რაც დღეს გავიარეთ. ანუ სიტყვაზე რო აიღოთ რაიმე მაღაზია, ან შენ აიღე სერვისების რა არის, ხო? ეგ მაგის მონაცემთა ცხრილი გააკეთე, რაღაცა მარტივი, ხო? რაღაცის შესახებ დაიმახსოვრე ინფორმაციები. შენ GPI-ს გააკეთე, სალო. შენ მოსამართლეების, რავი, გაკეთებული გექნებათ, მაგრამ ლუკა, შენ გააკეთე მთის განვითარების კურორტების მონაცემთა ცხრილის ბაზა 5 თეიბლიანი. აკაკი მიცის და რაღაცას გააკეთებს, გიომაც იცის და რაღაცას გააკეთებს, ტექნოპარკის ან ფლეშ დიზაინ სტუდიოსი და ასევე დავით შენს რაღაცის, ანუ თქვენი არჩევანით რაც გინდათ. და ვინც კავშირები იცით, პახოვდუ კავშირებით ჩამისვით და ვინც არ იცით, უკავშიროდ გააკეთეთ. ანუ ეს ყველაფერი გააკეთეთ Word-ში ან text file-ში და ამიტვირთეთ ისე.
ანუ ჩამოწერეთ უბრალოდ, რომ აი ესე გავაკეთეთ რა. და რა უნდა გავაკეთოთ, ხო გავაკეთოთ. ანუ მონაცემთა ცხრილი. უბრალოდ მე ეს არ გავაკეთე გამო. ნები? ანუ ეს მოხდები და რაღაცები არ არა, არაფერი. უბრალოდ მონაცემთა ცხრილის სტრუქტურა გამიკეთეთ. ანუ სვეტების სახელები. აი ხა გაჩვენებთ როგორ. და ლაგერა მოვიდავნოთ განახორავალო. ვორდში ჩავს. ხო, აი ნახე აი ესე რა. სიტყვაზე თეიბლის სახელი არის რა? პროდუქტები. ბაზაში არ მუშაობს. არა. თუ გინდა ბაზარში იმუშავე და მე დამის სკრინი და გამომიგზავნე რა, როგორც გინდა. აი პროდუქტები, ხო? პროდუქტების ცხრილში შედის რა? ID, რომელიც არის int, რომელიც არის not null. კი. მე გავაკეთეთ სიტყვაზე, ან როგორც გინდა, თუ გინდათ ისე, თუ გინდათ ესე. ესე თუ გამომიგზავნით. ესე გამომიგზავნით მე და თქვენ თუ გინდათ იქ გააკეთეთ. თუ დავახმარ იქ რა. ხო. შემდეგ არის სიტყვაზე რა? name, რომელიც არის n var chari 50, ესაც not null. ამავდროულად ეს უნდა ყოფილიყო primary key, ამიტომ pk მიუწერეთ გვერდზე. pk. აი. ესე გამომიგზავნით იდეაში კურსორზე ჩამოწერეთ, ან word-ში ჩამოწერეთ. იქ თუ გინდა თქვენი იმუშავეთ, პრობლემა არ იქნება.